Mais à cabriolet. Très mode ça, trop gulant. Mais c'est hier la service. Comment se faire? Ეს ერთ მომისმინე. დღეს. Всё, მოიცადეთ ერთი წამით. ასეთი რთულია დიეტის დასვა. ვაიმე, საშინელება, ეს იგი შანშან მე და ქეთევანმა, რომ გადავწყვიტეთ დიეტის დასვა, მე ნებისყოფა არ მეყო და მეორე დღესვე გავანებე თავი. რა? რა? მეორე დღესვე თავი დაანებე და მე არ მიცხარი? გამოდი, გამოდი. გამოდი. სახში გამოდი. გამოდი, გამოდი. არ გამოდი. გამოდი, მე მე არ მიცხარი. მე ესე გამასწრე გამოდი. რა გამიკეთე? მე რა გამიკეთე? რა გამარჯობა. რა გამიკეთე? ეს რა გამიკეთე? რა? რა? მე რო შეიძლება თავი დაანებე და მე არ მიცხარი? გამოდი, გამოდი, გამოდი. სერია მეორე სცენა ტემს მოუმატოთო. ოი. ეს კარგი იდეა. ოთარი გაგიჟდება. აქეთ წამობძანით, აქეთ მეოცე საუკუნის ნამუშევრებია წარმოდგენილი. ოთარი, ოთარი არ გაგიჟდება. ოთარი, რატო გაგიჟდება ოთარი? ვინ არის ოთარი? რა მაგარია. ერთად რომ ვიცხოვრებთ. ირაკლის ჩემს სახეს ვეღარ დაინახავს. ირაკლის კარგი იყო შენი დედა. ირაკლი არ უნდა მითხრა ახლა? და მოვიწყე უკვე ყველაფერს. მეც უნდა თავა კაცო. გავწელო. ეს უნდა დავაბრუნე ხა? კარგი კაცია, საქმიანი, განათლებული. ხო, კიდე ის მითხრა, იქამ ფეგბურთის ფანიაო. ო. მილანის, მილანის გუნდბალეში ხო? აი. ხო, ახლა დიდი არაფერი. ერთი ფულიანი მოხუცია. ფანიში ყობს თქვენ. დარია. მანჩესტერს აშვება. გულშემატკივრია. აა. რა ბანკში? რა? რა? უთა ის მითხრა ფეგბურჩიც ერკვეო და რეალის ფანიაო. თავიცი ხა მე მომეწონა ვატო. მეც მომეწონა. სიმპათიური. მომეწონა. ჩვენი არის იპა და აკაცინებ. ირაკი. ო,
ირაკლი. ხო. ისე კარა სულურად მოიქცა. სერიოზულად? დავე. დაიწყე. ირაკლი. ხო. ისე კარა სულურად მოიქცა რა. რა ვიცი, ხომ მომეწონავატო. არა, მეც მომეწონა, საქმიანი, სიმპათიური, ინტელიგენტი კაცი ჩანს. ხო, და ეგა მითხრა ფეგბურთი უყვარსო და რეალის ფანიაო. ეგა დიდი არაფერი რა. ერთი ფულიანი მოხუცია. ბიჭო, ისე ეგა გამაგიჟებს რა. შედავლოცვიო, რო არ ვურიგდები? კარგი, შენ თავს არ აჰა. სერია მეოთხე სცენა, ტექსტები ნუ გეშლება, თორე ჩამოვა გოგი ჩაიშვილი და მოუყვებით. ისე დაიწყე, როგორ დაეჯახა? ის დაგეჯახა თუ შედაეჯახა, თუ ვიდაეჯახა? ის დამეჯახა, აბა მე ხო არ და ჯერთი შენი ბრალი იყო თუ იმის ბრალი იყო თავიდან. მოცა ვიში თამარ ბასო ნოზალინ ვას ბასო მაღალი ბასო ეგ მაღალია და დაბალია დაბალია რა დაბალი გოგო მაღალია აბალია არა ისე მაინც როგორ მოხდა შედაეჯახე ტექსტი დამავიწყდა. არა, ვაიც რანაირად მოგივიდა. შენი ბრალი იყო? ფაიმე ჩაპა. დემოკრატია არის მეთოდი, რომელიც ტექსტი გამეჭედა. ამოდი ახლა ჩავოდ. მამიდა მამიდა დედა წამოგვიღებ. წავიდე. ბოემზადე, დაიწყეთ. რა დროს ზარია სიტყვა მაქვს სათქველი? ერთ ქალს მინდა რაღაც ბაჩუხა. სხვა კაცის სახელით. ანუ ორი ადამიანი მინდა შევარიქო, გაიგე? გავასწავით, ხო? აი, ვიცოდი ამ სცენაში გავჭედა. სათავინდა კაცო. მე მარტო ეკონომიკები კანადაზე არ უნდა მიხარო. ეგ როგორ? ура дебили вар ра ერთი მექისე ერთი ამავიწყდავი აკენან თავი ვაგნ სოლომონ აბა როგორი დასაჯერებელია რომ შენთან ერთად ვიყავი მარტო საძინებელში და კარადის ყიდვის ისტორიაზე ისტორია ფუ ფუ ცოტა რა შეგიძლია ერთობი ხო თამაშო ჰა ირაკლი ერთობი ხო თამაშობ რა თამაშობ ტექსტი დამავიწყო